Parlamentidan Respublikuri საავადმყოფოს ექიმები მენეჯმენტის მხრიდან შანტაჟსა და მოსკიდვაზე საუბრობენ. აცხადებენ, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ კლინიკის მენეჯმენტთან ერთად ყველანაირი წითელი ხაზი გადაკვეთა და ცდილობს ექიმებს ბინძური მეთოდებით ებრძოლოს. მოთხოვნა უსრულია მედიკოსები რეორგანიზაციას და საავადმყოფოს დემონტაჟს აპროტესტებენ. ზურაბაზარაშვილის უწყება კი დათმობაზე კვლავ არ მოდის. რა განცხადებები გაკეთდა მორიგ საპროტესტო აქციაზე? მარიამ ჩანტლაძე დეტალებით. Республикури საავადმყოფოს მედპერსონალის პროტესტი გრძელდება, ისინი დღეს უკვე პირდაპირ საუბრობენ დაშინებაზე, შანტაჟზე და ზეწოლაზე. ჯანდაცვის სამინისტროსა და Республикури საავადმყოფოს მენეჯმენტის მხრიდან გვიყვებიან, რომ გუშინ შაბათ-კვირას მათ შეხვდნენ ჰოლდინგის წარმომადგენლები, ისინი ელაპარაკნენ ექთნებს, სანიტრებს და სხვა მედპერსონალს ულტიმატუმის ენით და აიძულეს პირდაპირ, რომ ხელი მოეწერათ ხელშეკრულებებზე, რაც კომპენსაციებს ითვალისწინებს. ამის შემდგომ მათ უარი უთხრეს ცხადი ამ დაპირებულ კომპენსაციაზე, რადგანაც ექიმებს არ სჯერათ ჯანდაცვის უწყების სიტყვებისა და დაპირებების. ისინი უკვე პერმანენტულ რეჟიმში აპროტესტებენ დემონტაჟის გადაწყვეტილებასა და რეორგანიზაციის პროცესს. დღეს წესით უნდა დაწყებულიყო 5 თებერვალს რეორგანიზაციის პროცესი, თუმცა როგორც იცით, ჯანდაცვის სამინისტრომ გადაავადა ეს პროცესები და 5 მარტიდან 15 მარტის ჩათვლით დაიწყება რეორგანიზაცია. მათ შეტანილი აქვთ ასევე თბილისის საქალაქო სასამართლოში მედიკოსებს სარჩელები, 2 სარჩელი დემონტაჟისა და რეორგანიზაციის წინააღმდეგ და ისინი აცხადებენ, რომ თუ ჯანდაცვის სამინისტრო, საქართველოს მთავრობა არ შეიცვლის გადაწყვეტილებას და არ გააუქმებს ამ განკარგულებას, მიმართავენ პროტესტის უკიდურეს ფორმებსაც. დაგვიბარეს ჰოლდინგმა, ამოდითო ყველა დღეს ექცნები და სანეტრები, ვინც ხართ მორიგეებიო, ავედით. შემოთავაზება იყო ასეთი, რომ უნდა დაგვეწერა, მოგვეწერა ხელი ამათ იმაზე. ჩვენ უარი ვთქვით კატეგორიულად, წამოგვიყენეს ულტიმატუმები, რომ არ ისა მოაწერთ ხელს, დაკარგავთ ამ კომპენსაციას. ჩვენ ხელის მოწერას არ ვაპირებთ, ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას და მე ჩემს ექიმებთან ერთად, ჩემს ხალხთან ერთად პირველ რიგში დავჯდები საშიმშილოდ. ვინც უკვე მოაწერა ხელი და დაწერა ეს განცხადება წასვლის შესახებ, მათ უთხრეს, რომ თქვენ შეგიძლიათ თვალიდან აღარ მოხვიდეთ სამსახურში. ეხლა რა სიტუაცია იქნება? ესე იგი, განყოფილებაში აღარ არის დაუშვა დამლაგებელი რამდენიმე, აღარ არის თუნდაც 3-4 ექთანი. იქ იცით, რომ ცვლაში მიდის, ერთი ცვლა ჩავარდა თავში, ან ორი ცვლა ჩავარდა, რაც უკვე ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. ქმნიან მე პრეცედენტს, რომ აგერ განყოფილებაში არ არის პირო ები და ალბათ შეწყვეტენ მიღებას და წავა აი ესე თვითონ როგონიათ უმტკივნეულო დახურვისკე. მოკლედ, ჯანდაცვის სამინისტრო და მენეჯმენტი მედიკოსებს ესაუბრება ულტიმატუმის ენით, თუმცა ეს არაფერ ხებს მედიკოსების პროტესტს. ისინი აგრძელებენ თავიანთი მოთხოვნების გაჟღერებას და ხვალ აპირებენ, რომ მიმართონ საერთაშორისო სამედიცინო ორგანიზაციებს და ასევე ამერიკის საელჩოსა და ევროკავშირის წარმომადგენლობას საქართველოში, რათა მათ გაეცნონ მედიკოსებისა და ექიმების პროტესტს და დაუჭირონ მათ მხარი ამ ბრძოლაში.